ითხოვა ლუდას ხსოვნის ლექს. შემინდე ძმაო, მე ვხარჯავდი დღეებს და ფრაზებს, რატომ მეგონა ეს ცხოვრება იყო მარადი. Ახლა ვზივარ და ეკლით ვითხრი ნაღმერთალ თვალებს, რომ შემძლებოდა შენ სიკვდილსაც მოვიპარავდი. წახვედი ჩემგან, უშენობა მათობს და მაწვიმს, მარტო მიუყვები ზენაქარებს თავს, ვაღწევ წყდიაც, ვიგონებ ერთად გატარებულ ზეცისკენ აწვდილ დღეებს, რომელსაც ქვათ ქცეული ტკივილი ქვია. Შემინდე ძმაო, ვეგუები და ვამბობ ხვედრი, ალბათ ეს არის მარტოს მიწევს მთების დალახვა, მიუყვები ბილიკს და მგონია მომყვები გვერდით, მაგრამ არ ძალმით თვალებ დათხრილს შენი დანახვა. შემინდე ძმაო, მე ვხარჯავდი დღეებს, საათებს. შემინდე ძმაო, ეს ცხოვრება არის მარადი, ფიქრობდი ადრე და არასდროს ის არ ამართლებს, რომ შემძლებოდა შენ სიკვდილსაც მოვიპარავდი.